გადაცემის პირველ ბლოკს უთმობთ საკითხს, რომელზეც მე მაგალითად ძალიან არ მთხოვებული და აღტაცებული ვარ. არა, დავიწყერ მართლა საიტი. მე როდესაც მსხვილია, ესე დაიწყე. იცი, არა, არა. ხო, სხვა შეიძლება ჩემ ცხოვრებაში დიდ როლს თამაშობს სირცხვილი და სირცხვილის გრძნობა ხშირად მქონია, გადამეტებულიც მქონია და დარწმუნებული ვარ. ეს ინდივიდზეც ახდენს გავლენას. სხვა შეიძლება ჩემს მაგივრათაც და სხვის მაგივრათაც მქონია. ზუსტად და რა გავლენა აქვს პირო? საკმაოდ დაბალ ვიბრაციული შეგრძნება ყოფილა თურმე. რა საყოფილა? დაბალ ვიბრაციული და არა სასარგებლო ადამიანისთვის. და აი ნახოთ რა გავლენა აქვს სირცხვილს პიროვნულ და სოციალურ ჩამოყალიბებაზე. კიდე არ მაცადეს. აი ხმას არ. რა გავლენა აქვს ესე პიროვნების და სოციუმის ჩამოყალიბებაზე სირცხვილს? ამაზე ვისაუბრებ და ვისაუბრებ ჩვენ სტუმართან ერთად ელენე ჯაფარიძე, ფსიქოლოგი, მწერალი, საქართველოს უნივერსიტეტის პროფესორი შემოგვიერთდება ახლა და ჩვენ რა ესე ავენთეთ ამ თემის მიმართ. იმედი მაქვს რომ აი რაღაცა აი მე მაგალითად ეხა შემწყვე რომ შენ გაგაწყვეტინე და რაღაცაა ლაპარაკი. დიდი მადლობა, ესე იგი სირცხვილის ხნობა გაქვს. მაქვს. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის. ჩვენ რაღაცა ანთებულები ვართ იქიდან გამომდინარე, რომ ეს გრძნობა ზოგადად ვიცით რა და განგვიცდია ყველას და ისიც ვიცით თუ რამ ხელა მნიშვნელობა აქვს ჩვენ პიროვნულ განვითარებას და ასევე სოციუმის განვითარებას. მაგრამ ლიკამ გითხრა რომ არ ვარგაო დიდათო. მოდი დავხსნათ რა ფენომენია ზოგადად სირცხვილი და რამდენად კომპლექსური გრძნობაა და ასევე მისი მომიჯნავე განცდებიც რო ვთქვათ. ხა ეხლა რომ მოვდიოდი კამერაში ვიყურებოდი და გრძნობდი რომ ეს წითელდა. რაიმე რომ ხო, აი ეს სირცხვილე თუ ღელვა? მე მგონი ეს მაინც უფრო ღელვა. აი მომიჯნავეზე არის რომ ღელვა უხერხულობის განცდა, რომელიც არის ბევრად უფრო მსუბუქი და ასატანი ადამიანისთვის, ვიდრე სირცხვილე, თუმცა მის მეგობარია და ცოტა გვინდა ხოლმე რომ ეს სირცხვილში გადავიდეს, იმიტომ რომ ძალიან გავს, აი სომატურათაც გავს, შეგრძნებითაც გავს. ზოგადად ანუ როცა ჩვენ სირცხვილზე ვლაპარაკობთ, ხო? რატომღაც ყოველთვის მიხომე რადიკალურ ფორმაზე სირცხვილის თქვა და ისადაც ძალიან შემარცხვენენ და ძალიან ცუდად გრძნობ თავს, მაგრამ პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ სირცხვილი რომ არა, ჩვენ არ გვექნებოდა ის სოციალური ნორმები და სტანდარტები და არ ვიქნებოდით სოციალური არსებები, რომლებიც თანაცხოვრობთ ერთმანეთთან და რაღაცა წესებს ვიცავთ, იმიტომ რომ წესის დაცვისთვის გჭირდება რაღაცა შინაგანი მარეგულირებელიც და როგორც სირცხვილი ისე დანაშაულის განცდა, ასევე შიში, ეს არის რაღაცა მარეგულირებლები, რომელიც მე არ მაკეთებინებს მაგალითად ზიანს ხვისთვის, ხო? რომელიც მეხმარება რომ რაღაცა უკეთესად თქვა გადავამოწმო, რაღაცაში უკეთესი ვიყო, იმიტომ რომ არ მინდა რომ ვიყო ცუდი. შიში ახსენეთ და რამდენად რთულია ამ ორის განსხვავება და განცალკევება, იმიტომ რომ შიში და სირცხვილი რაღაც მხრივ ახლოს არის ერთმანეთთან. რთულიც რატო არ არის, იმიტომ რომ სინამდვილეში მე მეშინია რომ შემარცხვენენ. ანუ უბრალოდ სირცხვილი არ არსებობს. მე მეშინია რომ არ შევცხვე და ამიტომაც მოქმედებს ის ჩემზე, იმიტომ რომ თუ მე არ მეშინია სირცხვილის, ხო? აი, რატომ არის რომ რაღაცა ნიშნолоვანი მაგალითად გამოცდა. აი მინდა რომ ჩავაბარო გამოცდა და მეშინია რომ შევრცხვები. ამიტომაც ნერვიულობ, თორემ მე თუ არ მეშინია და არ ნერვიულობ. შეიძლება მე რაღაც გავჭაღარავდე, რაღაც დამწედა, რაღაც დავანაოჭდე და ვიყო ძალიან ბედნიერი. მაგრამ ლიკას ვეთანხმებით ესე. მაინც რომ ვეთქვა და დაწერო. შეიძლება ხო და აი ეგ უნდა მეთქვა რომ ნახეთ მე ვაძლევ ჩემ თავს უფლებას იმისა რომ ჩავარდე. რაღაცაში არ ვიყო საუკეთესო. ეხლა რა განსხვავება სირცხვილსა და თქო დანაშაულის შეგრძნებას შორის, რომელსაც ძალიან ხშირად ურევენ ადამიანები და აქვთ რაღაცა განცდა, რომელიც დისკომფორტულია, მაწუხებს და მგონია რომ დანაშაულის განცდა. ამიტომ სინამდვილეში სირცხვილი როგორ გადავარჩიოთ? დანაშაულის განცდა არის ყოველთვის ჩემს ქმედებაზე მიმართული. ანუ მე რაღაცა გავაკეთე, დაბაშავე და ქმედებაზეა ორიენტირებული, რომ არასწორად მოვიქეცი. და ბევრად უფრო მსუბუქია სინამდვილეში, ნუ რაღაც სასწაული თუ არ გავაკეთე და მე თან თუ არ დაერთო სირცხვილი. იმიტომ რომ შანსი მაგ გამოვასწორო. ანუ თუ მეკმედებაზე ვარ ფოკუსირებული, ყოველთვის არის შანსი რომ მე რა გაგიტეხოთ ახლა ეს ჭიქა. ალბათ მოვიტან ახალს. მაგრამ სირცხვილი არის ჩემს იდენტობაზე. ანუ მე ვარ არასწორი, ჩემი საქციელი კი არა. და აი მან ხდება უკვე რაღაცნაირად გაყიმა. თუ ჩვენ ვლაპარაკობთ ასე თქვა რადიკალურ ფორმაზე სირცხვილის, ანუ ძალიან ნევროტულ ფორმაზე. რა თქმა უნდა, არის რაციონალური მიზეზიც, რომ მე შემწყვეს, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა საშინელება ჩამიდინო. მაგრამ ხშირად აი ჩემი პროფესიის ადამიანებთან ვთქვათ, მოდიან ადამიანები, რომლებიც არიან ნევროტული სირცხვილის მსხვერპლი, ასე ვთქვათ. ტუსაღი. ხო. ხო. და იმის და მიუხედავად რომ სირცხვილი არის განცდა, რომელსაც როცა ვგრძნობ, მახურებს, ხო, ჩვენ ქართულ ენაშიც გვაქვს, რომ აი დაბიწვი სირცხვილით, ხო? იმიტომ რომ მთელი ფიზიოლოგიური პროცესიც რა არის? დამცხა, ავხ
ხურდი, აუწითლდი, უფლისა მოვიდა და რა მინდა, დავიმალო. Ანუ ერთადერთი რაც მინდა მაგ დროს არის რომ არ მხედავენ, იმიტომ რომ სირცხვილის დროს აუცილებელი არსებობდეს ვიღაცა, რომელიც მიყურებს. Აი კამერა, რომელიც მიყურებს და იმის იქით არის ძალიან ბევრი თვალი, რომელიც მე შემაფასებს. Და რაც თქვი, ლიკარო, დაბალ ვიბრაციულია, რატო აიცით დაბალ ვიბრაცია? Ანუ რატომ არის რომ გრძნობთ რა? Არ არის აუცილებელი თქვენ რამე მითხრათ, რომ მე ვიგრძნო სირცხვილი. Тоа ше леба шемам хедот. Ан ше леба сајтот ар шемам хедот. Тоа хамеро шемам соли гави. Ат кој е убралот гатријале були гави. Тан каки грцеле би на тертмен тан саубари. Ми ауци леба од викрцено би сирцхол схо. Ше леба ар ме крцено да чаме тваларо. Албат рагат сај сари кадат се мис рагат форматија. Магра мајнц викрцено би хелас ро рахте ба. Ано мхедавен ар мхедавен сар рахте ба раши варта. Ано рахен ми ар ми хуребен. Ესე იგი, მე ღირსადაც არ მთლია თქვა. Ან მეორე არის როგორ მიყურებენ და მაგაზე არის ძალიან მიყვარს ხოლმე ეს მაგალითი, ძალიან საინტერესო კვლევა, რომელიც ჩვილებში, სადღაც 3-დან 6 თვემდე და წლამდე მერე იკვლევდა 80-იანებში იყო ეს ექსპერიმენტი, რამდენად მოქმედებს დედის მზერა, მხოლოდ და მხოლოდ მზერა ბავშვის სირცხვილის განცდის გაჩენაზე. Ანუ ოთახში იყო ჩვილი, რომელიც თავისთავად იყო, მოდიოდა დედა, რომელიც მას უყურებდა ძალიან დიდი სიყვარულით და ბავშვი წყებდა ჭკლოპინს, ბედნიერი იყო, უღიმოდა და ჰქონდა განცდა ბედნიერების, რომელიც ჩანდა და რაღაცა მომენტში დედა გადიოდა, შემოდიოდა და მას უყურებდა ამ ესით. უკმაყოფილო ხო? უკმაყოფილო. ან რაღაცა დაძაბული ბავშვზე. იმიტომ რომ საინტერესოა, ანუ ჩვენ სიცოცხლით არ ვიბადებთ. Ჩვენ შეშისგანცდით ვიბადებით, მაგრამ სირცხვილისგანცდა შეძენილია და მოდის პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანისგან, რომელიც ჩემს ცხოვრებაში ახო დედა, აღზრდელი მამა, ასე შემდეგ. როგორ მიყურებს? Არა მარტო რას მეუბნება, იქ ხშირად არის ხოლმე, რომ იცოდე დედჩემს არასდროს არაფერი არ უთქვამს. Ხო, შეიძლება, მაგრამ შეიძლება არ უთქვამს ვერბალურად, მაგრამ უთქვამს ჟესტიკულაციით, უთქვამს ტემბრით, უთქვამს მზერით და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, აი ადამიანები, რომლებიც იტანჯებიან მართლა სირცხვილის განცდით, ხშირად როცა ჩავდივართ თერაპიაში ძალიან სიღრმეებში, მე აქვს რომ ხო, აი ესე მიყურებდა, რომ ყველა ჩემი გამოვლინება, რომელიც მის სტანდარტს არ ექვემდებარებოდა, იყო აი ამ მზერით დაჯილდოებული, რომ შენ ხარ არასწორი. Და ნახეთ, ჩემი საქციელი არასწორია, შანსი მაქვს. რავი მოვიქცევი სწორად მერე. Და მე თუ არ არასწორი, ანუ რა ვუყოთ შენ თავს? Და მანდ ვიჭედები, და მანდ უკვე ვიყენები, ვიყინებდი ყველაფრის მეშინ. ელენე, თქვენ აღნიშნეთ ფიზიკურ დონეზე რა გამოვლინება აქვს სირცხვილის გრძნობას. ხო, როგორ რეაგირებს ნერვული სისტემა ამ ყველაფერზე? შფოთვით, რა თქმა უნდა, ანუ პირველი აი ეს როგორც კი დამასხავს და დამაცხრება ეს სირცხვილი, ვგრძნობ მე აი ამ სიმხურვალეს და გულისცემა იწყება ჩქარი, მიშლება პირი და ვიწყებ შფოთვას. ანუ შფოთვა ის იმანიშნებელია, რომ რაღაცა საფრთხეა, ხო? ანუ რაღაცის მეშინია. და სიამბეში აი ხა ის რო შეხედოთ, აი საიდან მოდის, აი რისი მეშინია? მეშინია იმისი ადამიანს, რომ გამრიყავა. Ано მე რაღაცა კონკრეტული სოციალური კლასისთვის, წრისთვის ახარ ვიქნები მისაღები და მე განდევნიან. იმიტომ რომ მე თუ ჩემი იდენტობა მაგათთვის მიუღებელია, ეს მე რჩები მარტო. და მე თუ მარტო რჩები, ეს როგორი ძველი შიშია, ნახეთ? ადამიანს არ შეუძლია ადამიანის გარეშე, ადამიანს არ შეუძლია სოციუმის გარეშე. აი ეს რომელიც გამოდიოდა გამოქვაბულიდან, მას უნდა ქონოდა შანსი უკან დაბრუნებულიყო და მისიანებს მიეღოთ. იმიტომ რომ სხვანაირად მარტო მოკვდებოდა, ანუ რაღაცა შეჭამდა, სადღაც გადავარდებოდა, ძალიან ბევრი საფრთხე იყო. შესაბამისად ეს გახდა დამცავი, რომ მე მოვიქცე ისე, რომ მე ჩემიანებმა არ გამრიყო. იმიტომ მაშინ იერსებებს სხვა ტომი, რომელიც მე დამსჯის შემჭამს და ასე შემდეგ. და ჩემიანებმა არ დამსაჯონ. მანდიდან წამოვიდა მთელი ეს, ასე ვთქვათ, სურვილი რაღაცნაირ სტანდარტებს და ნორმებს ვაკმაყოფილებდი, ხო? და მე ამ სირცხვილულმა რომელმაც ადამიანებმა ძალიან კარგად დაიჭირეს, რითი შეიძლება манипуляция ადამიანით, ხო? რითი შეიძლება ის დავაქვემდება რო ნორმებს, სტანდარტებს, ჩემს სურვილებს და რაც უფრო მეტი ძალა უფლება მაქვს, მით უკეთესად ვიყენებ მე დარცხვენას იმისთვის, რომ ვაკონტროლო ქცევა ადამიანების და მთელი სოციუმების, ხო? რისი გვეშინია ჩვენ ახლა რო შევხედოთ თანამედროვე ოქაში
ხშირად გამიგია, აი ეს არ უნდა თქვას, იმიტომ რომ დააკენსელებენ. რა არის დააკენსელებენ? ზუსტად იგივე მაგარი ხავენ სოციალურ. ზუსტად იგივე, ანუ წინათ გაყავდი სადღაც მოედანზე და შექსოვნენ უკუღმა ტვირზე. დღეს შეიძლება უბრალოდ ძალიან მარტივად შენი სტატუსი სხვადასხვა გვერდებზე გადააზიაროთ, მაგრამ ემოციურად მსგავსია, უბრალოდ შეიძლება შენ ქვა არ გხვდება რეალური, მაგრამ ემოციურად შენ ქოლა არანაკლებ. თუ გადაწყვიტეს, რომ შენ უნდა დაგაკენსელონ, შენ ბოლომდე გაკენსელებ და რაღაცნაირად სოციალური სიკვდილის ის ხდება, ხო? ჩვენ ყველანი ხო, იმიტაცია. რაც მთავარია, როგორი რაღაცა გვაქიცით, რომ თან ამის მონაწილეები ვართ ადამიანები, ანუ შეიძლება ვიღაცა გადავაზია, რომ მეც და ძალიან ვცდილობ ხოლმე, როგორი წინააღმდეგიც არ უნდა ვიყო იმ აზრის, რომ მაგ ნაწილში არ მივიღო მონაწილეობა, იმიტომ რომ ვთქვათ, ვაცნობიერებ რამდენად საზიანოა იმ კონკრეტული ადამიანისთვის, ხო? მაგრამ მეორეა, რომ თან გქონია, რომ არაფერს არ აშავებ, იმიტომ რომ ხო ხარ გიჭირავს. არა. ქვა არ გიჭირავს. ის მოედაზე არ ყავს, ის მოედაზე არ ყავს გაყვანილი. მას ხო ესე არ არცხვენ. და ამ დროს არცხვენ ზუსტად იგივე პრინციპებზე დგას თანამედროვე სამყაროც, რაც იყო შუა საუკუნეებში და რაც იყო საერთოდ, ხო? ოდიდგან, ხო? კი. დედა რა საოცარია. ეხა ძალიან დავიბერი, მაგრამ იცით როგორი რამე თქვით? ერთი არის შიში წინასწარი განწყობა, ანუ ნერვიულობა იმაზე, რომ მე რაღაც არასწორად არ გავაკეთო ეს წინასწარ განწყობა. მეორე არის ფაქტი. აი უცებ ისეთი რამე გავაკეთე, რომ მე შიშიც ვერ მოვასწარი, ამის გაცნობიერებაც ვერ, ხო, ვერ მოვასწარი ეს და აი მოვიდა ფაქტის გამო. აი მაგ დროს როგორ ვებრძვით? აი გააჩნია ფაქტს, ნახეთ, აი ისევ და ისევ გააჩნია სიმწავეს, სიმძაფრეს, ვის რა დავუშავე, ხო? ეხა ინდივიდუალურია ყველაფერი, მაგრამ მთლიანობაში ხა ძალიან ძიმე кейსებზე რო არ ვისაუბროთ. რამდენად ვაძლევ თავს უფლებას ვიყო სპონტანური. აი ხა მე მაგალითად აქედან გადმოვარდ. შემთხვევით თუ ძალით? არ არის შემთხვევით, რა გადმოვიდოდეთ მაინც. აი ძალიან არ მითხრა რომ გადმოვარდ, მაგრამ ერთი ვარიანტია, რომ მე ხა ავდგე გავსწორ და გავაგრძელო ლაპარაკები, რომ მოვკვდე და მოვკვდე მე ამ გადაცემის მერე, რომ ღმერთო ეს გადამემართა. და მეორე ვარიანტია, რომ ნუ რა ვიცინო, რომ ნუ კაი გადმოვარდი ხა ადამიანიო, რა ვიცი, მართლა არ გადმოვარდი თამაშობაში. ხო და აი რამდენად ვაძლევ მე ჩემ თავს უფლებას, რომ არ ვიყო იდეალური. ან სინამდვილეში ხო შიში ცირცხვილიც დანაშაულიც განცდად ეს ყველაფერი მიდის აი პიროვნულ თვისებებამდე რომ დავიყვანოთ აი ცოტა მოშორდეთ თქვა აი სოციალურ მართვის სადავეებს რითიც ჩვენ გმართავენ არე შემიძლია მე ვიყო არა იდეალური ან შემიძლია მე მაგალითად რომ ყველაფერში არ მქონდეს 10-იანი და ჩავაგდო რაღაცა გამოც და გამოვიდე იქიდან და მართლა იმაზე ვფიქრო რომ კაი რა მოხდა ნუ აი ხდება ადამიანები მე არა ვარ რობოტი არ ვარ კომპიუტერი აი ეს ყველაფერი არის აღზრდის სტილთან დაკავშირებული რას მთხობენ როგორ მთხობენ და მეორე როგორ პიროვნულ განვითარებას გავდივარ სულ და რა არის სიამდვილეში ემოციური ინტელექტი პიროვნული განვითარება საერთოდ ინტელექტი და სამყაროს ასე ვთქვათ აღქმის უნარები რომ მე მართლა აღვიქვა ჩემი ადამიანური ნაწილი და ადამიანური ნაწილი არ არის იდეალური ნაწილი მე შეიძლება მინდოდეს აფერი ამაში მე შეიძლება და ძალიან კარგი სურვილია მინდოდეს ვიყო კარგი ცდილობდა ვიყო კარგი ჩემ საქმეში, ცდილობდა რომ მაქსიმალურად კარგად ეს ყველაფერი ვაკეთო, მაგრამ თან უნდა მქონდეს უფლება, რომ რაღაცა შეიძლება ვერ გამომივიდეს, რაღაცაზე შეიძლება მქონდეს სპონტანური რეაქცია, რომელიც არა დაგეგმილია, არამედ იმ წამიერი პასუხია ჩემი, ძალიან რეფლექსური პასუხია ჩემი და ამისთვის მე არ უნდა დავსაჯო ჩემი თავის სირცხვილით დანაშაულის განცდით, ჩემი თავის ასე თქვა შებოჭვით და ხო, აი იგივე პირდაპირ ეთერის შიშია ტელევიზიაში. ესეც ყველაფერი სირცხვილთან არის, რომ აი თქვა არ შევრცხვე. ვინ ხო, აი იქ რო ვიღაცა ზის და ფიქრობს ახლა, რომ აი ეს ელენე აქ მოვიდა და რაღაცებს გვასწავლის, რა, აი რა ერებს გველაპარაკებას. ხო, ანუ ამაზე არ უნდა იფიქრო, იმიტომ რომ აუცილებლად იქნება ეგეთი ადამიანი. მას უფლება ესე ფიქრობდეს. მე რაც არ უნდა ახლა აქედან გავაკეთო, მე ვერ შევცვლი თქვენ აზრებს. ანუ თქვენ რასაც გინდათ, იმას ვფიქრებ ჩემზე. თუ მე მაქვს იდეა ფიქსი, რომ მე აუცილებლად ყველას უნდა მოვეწონ. ძალიან მოსაწყველა ყველასთვის. მე აქ საერთოდ ვერ მოვა. ეხლა ეს უფრო შენი პრობლემა არის რეალურად, რომ გეხება
Зогада, да, Дамиан, мы знаем, что мы хотим, чем ты уже ушел, обхищил, гамми анализируя, мы варм схверпли, да, дамоне були, амгрдзинобас, ану сирт схвилс, да, конкретно, зуст адвицо, да, висим схвено, да, зуст адмхаус холме, а Дамиан, бероса, чем набич, спирвели, амгрдзинобас, мы израси пикрепс, има зра реакция, мы да, ой, лас, хвоса, если ты, Дамиан, беру, амгрдзинобас, гава, кете, мара, айс, рече, ми, анис, конкретно, я, Дамиан, раси пикрепс, да, кете, там, тауис, дах, цеварис, ак, модр, тули, анализис, ми, ухеда, одром, ми, висис, ткени, азрит, рис, Ма провоцировали шейзлеба и кос изгрдзноба да садам да шейзлеба мигуйхонос аман. Ан рамдена шейзлеба чагук этос, рамдена шейзлеба шегу изгудос гануитаре бисашуалеба да асчембе. Далиан. Далиан. Мне такое, ну, как сейчас майнц мебзоли ахмачте, тим тро арич тебе дита хак. Кира, ты умда. Далиан дидит залис хмебис пасад. Да, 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 ай, нахат ракая. Нахат из цинях дек цахотит. Да, ам нацилс, сутку там ушавабт. Моириет. Ан, ол шем тхоши, рагаца компромиссе бигаак, эти тут кон сирцхуэлис имастан, куцнобастан мара. Мирсхуэ Далиан, исари. Экера, адамиен, абсромлепса цаокта, если Далиан зли Психолог там мусульманский сцене, ты мне рокурун давила пара косар, ты мне из хвах моча, что мы Далиан судивар, что мы с хванаинивар, пойла сида, пойла прист сцене, да. Да, это были географиули локации, там, ро, мы и кармивала, кармивала, мы сарвизал, там тоже были профессиули кармитар, Далиан пеурагаца за Итахена, да, мне без уста, ими там муарсов. Аут шекмнили, вирата критикосопи, ромелица, аут рагацнаир, беурату про магла, Хуанили, витрамет, витана, пидапид иерархия, чем сконе башира. И садрацари, да, мы аквар, да, миссия зря уцелебла, чем там мерта башира, история, там нишнолова, не дами, там мы удакава, мако, да, кое бы мы си молоди не би. Да, я уж виды миллиарды, я дам я не рогу, что гуляю, чем мать ему, кола спата, сва молоди не плакала, веру кое бы. Мара, тави да тави, а рисо, мы им шховем, бав, что баши. Роме, кава мартла, чем им шоблис молоди. Хода, рацу про доминант урия из мутховна, чем смимат. Ми ту про мит отварми ям хвала при смимат, а если ти мутклади. Да, им тара. Деда мук это сатици. Сай, чоен культура шикан сакутра бит. Хой, деда мук это, ай, ме хшира твак это магаз, да, ай, рацуна, да, автоматизира були маг, но мерем цхой не хумра. Ктива вы умне, би чем шел, мы цмей, ну, бро, арм цива, ара ктива, вици рок цива. Ай, ма дедан, тацка були, ро, деда мици рок цива, деда мици рок шия, деда мици рок, ай, куда чабара, ро, эсук, это си мегобари, а иса, иса, хо, а ну, има ницис, да, иса ри эксперт, и да, шен, он да, дай морчево, там, эри, ай, с модели, ката, как Клиент, ты тел сам хару за сам ушел. Ай, Радган Бахшу би ахсен, ты рогур не давит, что ты сам покрышу алиди. Вот как вас аулот и срад дайх маре батро, рагат и хуле нам все узнать, или им драмис гарешет аргамо дичко, и саубре там за тунца, и сру айс араджан саге, сирцхулис гутно барга учинот, бахшу сад дазия, не псре алурат, тели цхо бис манзил за шем деге, сай рогур не давит, что ты сам. Хартули, я рад к маун да макрам, шесть лет были, ай, риствис вацлев бахшенич на сан раз в Укрцалов. И сюда, когда с Метитом первого рикши, Залиан карга цармат гэмили. Да, ну, риствы свак это пимтаро. Мы и симак доставлили нам шоблобари, шенишу не без да, Укрцалова без рахаца гайдлайни. То мы мартала, мимачняру, а из ампауш рагаца даузиан. Ай, Залиан карга тунда мисмата с Метитом, ра нацилши, вот он хартач раз давать лев, шесть лев, басу. Титон Да, это да, адгез, титон гадац ойтос. Миуцет чвилепс уплеба, миуон арастори гадац ойтилеби. А мис эшиния хвелам шобелс. Рого радзлев небас. Ай, равити, мы гадац ойтора тави гадай парсос. Ай, рого радзлев небас. Ай, моди, ра, ми их осес гадац ойтилеба, шеас ролос, да мере титон ве, дарц мадес ро агар моцон сес гадац ойтилеба, пасопис габлоба айкос. Ту бауш срагац из схуэния, да чуэн ват хоптур эс Сирцкули Араджан Сагия, чуен ану магали цвадзлев, оджахши, магали та чеми даму киде було бидан хдеба исром, мере и социум шиц, укве наклебад дацхуанили ахолмед. Оджахши хдеба исхола. Дацхуанили сирцкули, там тавра були абсолютно от колопер зирекламан, чуен и баушеби. Ту бауш цхуения,
და განსაკუთრებით რასაკეთებენ ხოლმე ხშირად ქართველი მშობლები. მორცხვი მყავს, აი ბავშვი იქვეთ გას. აი ისეთი მორცხვი მყავს. Ну აი ხვდები მაგ დროს. Ანუ ის ხომ იმას ხო სწვენია. Კიდე ზემოდან რამ ხელა წნევს ვადებთ, ხო? აი ეს რაღაცები არ უნდა გავაკეთოთ. მეორე, ანუ რისი სწვენია გავარკვიოთ. აი რა ნუკცხვენია, ეს რო შველოდეს, რო ნუკცხვენია, არ ნუციო, არ დალიო, არ ქნა. Ანუ მაშინ ყველანი ვიქნებოდეთ იდეალურ სამყაროში, მაგრამ პირიქით არიტირო არიბინო რეალურად ემოციის გამოხატვას უბრძალავთ და განსაკუთრებით ბავშვებზე რომ შეიძლება საერთოდ კი არ სწვენია, რამეთ უბრალოდ ნაკლებად ექსპრესიული ბავშვი. აი არ უნდა და არ ლაპარაკობს. ხო აქვს უფლება რომ არ ილაპარაკოს. აი რატომ უნდა ილაპარაკოს ყველა ბავშვმა ბევრი? აი ჩემსავით რატომ ლაპარაკობს? არ არის საჭირო, ხო? რაღაცა მოლოდინების თემაა რა და თავი არის რეფლექსია საკუთარ თავთან, რომ აი რასაც ჩემი შვილი ავლენს, აუცილებლად არის ჩემი და იმ ოჯახური სისტემის გავლენა. არ მეყვარს სიტყვა ბრალი, ძალიან დიდი წნეხია მშობლებზე და მშობელს ხშირად მშობელს, რომელსაც უნდა რომ იყოს საკმარისზე კარგი მშობელი, ძალიან დიდი პასუხისგებლობა აქვს და ცდილობს რომ მისცეს რაც შეუძლია, რაც იცის. მაგრამ მეორეა რომ აი რა ჭირს ამას ახლა რატოა ესეთი? ძალიან ხშირად მოდიან მშობლები და გეკითხებენ რომ აი ჩვენ ვერ გავიგეთ აი ესებს დიდ ამას უკეთებს და ვის გავს? ის ბავშვიც იქვეა კაცო. აი ამას რო იტყვი უკვე. Ну ხო გასაგებია რატომ არის ან უკანდახეული ან რატომ განიცდის ან რატომ სწვენია ხო? მაგრამ არის მით აი რაღაცნაირად ამოვარდნილია ხოლმე ეს ფაქტორი. სულაშე საინტერესო ასევე საზოგადოების განვითარებაზე რამდენად მოქმედებს ეს სირცხვილის გრძნობა და რამდენად აფერხებს ზოგადად საზოგადოებას და ბავშვობიდან გვესმის ის რომ აი მეზობელმა არ გაიგოს ის რა სიტყვის რო ვერ ჩააბარა პირველი ის უხარიათ ხოლმე ბავშვის ჩაბარება კი არა რომ აი იქ ვიღაცაზე ახლობლები რო გაიგებენ და ხო გაიგებენ და აი ეს ჩვენ საზოგადოებაში მგონია რომ არა მარტო ჩვენთან ალბათ სხვა ქვეყნებში ხდება მაგრამ ჩვენთანაც ხდება ეს რამდენად ხელს უშლის და აფერხებს ზოგადად განვითარებას მსგავს ტიპის სიტყვებს არ შემარცხენა ისმის ყველგან თვითონ იცოდე არ შემარცხენა და გახსოვდეს ვინ იყო ბაბუა შენი мама შენი და შენ ვინ ახარ არც კი იცი. ჩემთვის ძალიან სევდიანია, ანუ ვიცი თქვა ვინ იყო ბაბუა მისი, мама მისი, მაგრამ აი თვითონ ვინ არის ის მინდა დავინახო ეს ადამიანი მაინტერესებს. შეიძლება ბევრად უკეთესია, ბევრად უფრო საინტერესოა და ჩვენ ვართ საზოგადოება. აბსოლუტურად არაფერი, მაგრამ ისეთი როგორიც არის. აუცილებლად განსხვავებულია, იმიტომ რომ სხვა ადამიანია. მაგრამ ნახეთ, ჩვენ სინამდვილეში ვართ ტრამული რეზერვუარი, ანუ აი ის საბჭოთა წარსული, ის არსად არ წასულა და ჩვენ ვატარებთ აი ამ თელ მოდელები გადმოვიდა მოდელს და ვატარებთ ძალიან ბევრი ინტროექტს, რომელიც არის რა, აი ესე ჩაყლაპული კონკრეტული დოგმა, რომელიც არ გადაგვიღეჭია, რომელსაც ყოველდღიურადაც ხვდებით, სანამ არ გავაანალიზებთ, ხო? ჩემი ბებიის თაობას რაღაცის თქმის ეშინოდა, იმიტომ რომ რაციონალური მიზეზი ჰქონდა, რომ შეიძლება დაეჭირათ, გადაესახლებინათ და ასე შემდეგ. არავის არ უთხრა, არ დაგვთარსონ სინამდვილეში არ არსებობს, არ დაგვიჭირონ არის, არ გადაგვასახლონ არის, არ გვაწამონ არის იმ საბჭოთა წარსულიდან გამომდინარე და იმ ეპოქის ხალხიდან გამომდინარე, რომელიც იქ ცხოვრობდა. მერე, როდესაც ეს მოიხსნა, ეს დარჩა არსად არ წასულა, იმიტომ რომ ამისი მონელება არ მომხდარა ხო საზოგადოებაში. და დარჩა ესეთი ინტროექცირებული დოგმები, რომ ეხა იცოდე, ხმამაღლა ეს არ თქვა, ნახეთ, რამდენი რაღაცა ისეთი უაზრობაა, რომ იმას არ უთხრა თვალს ქცემს, ესეც ხო სირცხვილთან და შიშთან არის კავშირში. ესე არ მოიქცე, გაგრიყავენ. უნდა იყო რაღაცა კონკრეტული სტანდარტების მქონე, იმიტომ რომ იქ, რა ვიცი, მე კონკავშირში არ მიგიღებდნენ მაგალითად, ან დაგასმენდნენ ასე შემდეგ. ანუ ესე იყო მთელი მართვის სტილი, რომელიც ძალიან კარგად ახერხებდა, რომ ყველა ყოფილიყო ერთ მოჭრაზე, ყველა ყოფილიყო მარტივად სამართავად და ძალიან მარტივი ყოფილიყო იყო ამ ყოლაფერთან, ასე ვთქვათ, გამკლავება. და ეს ყოფილი დარჩა. და ჩვენ ვართ ვინ? ჩვენ იმ თაობების იმ ბებიების გაზრდილები. იმ ბებიების გაზრდილები, ჩვენი მშობლებიც იმათი გაზრდილები არიან, აი სულ არის კითხვა, რომ რატომ არის ამ ქვეყანაში და საკმაოდ სერიოზული პრობლემა არის კვებით აშლილობებთან დაკავშირებით. იმიტომ რომ ეს არის საზოგადოება, რომელმაც ძალიან ბევრი შიმშილი გამოიარა. ანუ ეს ტრავმულად გვაქვს დამახსოვრებული, რომ დეფიციტია. და მით უმეტეს, როცა მშობელი გზრდის და ძალით გაჭმევს, იმიტომ რომ რატომ გაჭმევს სინამდვილეში ძალით? ეშინია, რომ აღარ იქნება. ხო 90-იანებში შიმშილობდით, მეორე მსოფლიო ომის დროს შიმშილობდით, იმის დროს შიმშილობდით. ეს ყველაფერი გაიხსიერება.
ეს ტრავმული მეხსიერება ძალიან დიდ როლს ასრულებს სირცხულთან დაკავშირებით. Да, ფერხებს ძალიან ბევრ როლს. ელენ, ძალიან დიდი მადლობა ჩვენი მოლოდინი გამართლა იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ წარმატებული გამოსვლა ჰქონდა. ძალიან მადლობა, ძალიან საინტერესო იყო. ჩვენი სტუმარი იყო ელენე ჯაფარიძე, ფსიქოლოგი, მწერალი, საქართველოს უნივერსიტეტის პროფესორი. Უღრმესი მადლობა, იმედი გვაქვს კიდე ჩვენთან იქნებით. დიდი მადლობა სტუმრობისთვის.